მოსახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. Парламентის ვიცე-სპიკერის არჩილ თალაკვაძის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სრულად დაკომპლექტებას, ხელისუფლება ევროპელ კოლეგებს მიაწვდის სრულ არგუმენტაციას, თუ რის გამო ვერ შესრულდა ეს საკითხი. Როგორც თალაკვაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, ოპოზიციური ძალები ყველაფერს აკეთებენ, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება დაბლოკონ. Მისი შეფასებით რადიკალური ოპოზიცია პარლამენტში მთელი ოპოზიციის დაშანტაჟებას ცდილობს. Фракция Национальной Модраобы премьер Иракли Гарибашвилс мимартავს. Парламентში ყოველწლიური ანგარიშით გამოსვლისას წარმოადგენს კონკრეტული ინფორმაცია რუსეთის მიერ სავიზო რეჟიმის გაუქმებისა და ფრენების აღდგენის შესახებ. Фракციის თავმჯდომარის თინა ბოკუჩავას განცხადებით, დღის წესრიგში არაერთი მწვავე კითხვა დგას, რომელსაც პრემიერმა რაც შეიძლება სწრაფად უნდა უპასუხოს. Პრეზიდენტმა პუტინმა რუსული ოცნება ტყუილში ამხილა, როცა განაცხადა, რომ რუსეთის მხრიდან სავიზო რეჟიმის გაუქმებისა და ფრენების აღდგენას საქართველოს ხელისუფლება ითხოვდა. Თავად საქართველოს ხელისუფლება მოსახლეობას არწმუნებდა, რომ მტერთან არანაირი მოლაპარაკება არ მიმდინარეობდა. Საქართველოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება რეალობაა და ამას ხელს უშლის ქართული ოცნება. ალდე მხარს უჭერს ქვეყნის ინტეგრაციას და გმობს ქართული ოცნების ქმედებებს. Ამის შესახებ პარლამენტში გამართულ ბრიფინგზე სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატმა პაატა მანჯგალაძემ განაცხადა. მისი თქმით, მაშინ როცა გავლენიანი პოლიტიკური ჯგუფი ევროპაში მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას, ქართული ოცნება ბიზნეს ელჩს გზავნის პუტინთან. Მმართველი პარტიისგან განსხვავებით ბრიუსელში არ მიიჩნევენ, რომ 12 პრიორიტეტი სრულყოფილად არის შესრულებული და თვლიან, რომ ჯერ კიდევ არის გადასადგმელი მნიშვნელოვანი ნაბიჯები. Როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაციების ერთობლივ განცხადებაშია აღნიშნული სამწუხაროდ, შეშფოთება გამოითქვა საქართველოს ხელისუფლების მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების წინაპირობად წარმოდგენილი რეფორმების ისეთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტების არაჯეროვანი შესრულების თვალსაზრისით, როგორებიცაა დეპოლარიზაცია და მოუკიდებელი სასამართლო, დეოლიგარქიზაცია, თავისუფალი მედია და გადაწყვეტილების მიღების პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა. Კარგი იქნებოდა საქართველოს მთავრობა სერიოზულად მოკიდებოდა ანაკლიის სპორტს, რაც საქართველოს ევროპასა და ევრაზიას შორის პორტალად აქცევდა. Ამის შესახებ ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ყოფილი მთავარსარდალი ბენ ჰოჯეზი ტვიტერზე წერს. Მისი თქმით, საქართველოს მთავრობა ანაკლიის სპორტის განვითარებას კრემლის გავლენით ბლოკავს. სამწუხაროდ, საქართველოს მთავრობა კრემლის გავლენით ბლოკავს ამ პორტის განვითარებას საქართველოს ახალგაზრდების საზიანოდ, წერს ბენ ჰოჯესი. Ამერიკელი ხალხის სახელით თქვენდა ქართველ ერს, რომელიც დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავთ ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილისადმი გაგზავნილ მისალოდ წერილში განაცხადა. ბაიდენის თქმით, საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის 3-ათეულ წელზე მეტი ხნის განმავლობაში არსებული პარტნიორობა ხელს უწყობს რეგიონისა და მსოფლიოს მასშტაბით მშვიდობისა და კეთილდღეობის წინ წაწევას. ჩვენი ორი ქვეყნის ხალხ აქვს მტკიცე და უტეხი კავშირი, რომელიც დაფუძნებულია ჩვენს ხალხთა შორის არსებულ ახლო კავშირებსა და ჩვენს საზიარო ღირებულებებზე, რაც მოიცავს დემოკრატიასა და კანონის უზენაესობას. Лелос ლიდერები ბადრი ჯაფარიძე, სალომე სამადაშვილი და გრიგოლ გეგელია უკრაინის ვიცე-პრემიერ-მინისტრს შეხვდნენ. Ამის შესახებ ინფორმაციას პარტიის პრესსამსახური ავრცელებს. მათი ინფორმაციით, ლელოს ლიდერებმა კიდევ ერთხელ გამოხატეს საქართველოს საზოგადოების მტკიცე სოლიდარობა და მხარდაჭერა უკრაინელი ერისადმი. ვიცე-პრემიერთან საუბრისას განხილული იქნა კიევში ლელოს ვიზიტის დროს ინიცირებული მჭიდრო თანამშრომლობა პოლიტიკური, ჰუმანიტარული და რეკონსტრუქციის მიმართულებით. მხარეებმა ასევე განიხილეს უსაფრთხოების და დემოკრატიის გამოწვევები რეგიონში. Აღნიშნულია ინფორმაციაში. Ქართული ოცნების გენერალური მდივნის კახა კალაძის განცხადებით მთავრობა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ბრიუსელში ვიზიტს დათანხმდა. Როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ხელისუფლება ოპოზიციისგან განსხვავებით ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად ყველაფერს აკეთებს. მთავრობამ თანხმობა მისცა აღნიშნულ ვიზიტთან დაკავშირებით. ქართული ოცნების გენერალური მდივნის კახა კალაძის განცხადებით მთავრობა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ბრიუსელში ვიზიტს დათანხმდა. Როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ხელისუფლება ოპოზიციისგან განსხვავებით ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად ყველაფერს აკეთებს. Საქართველოს მთავრობა ავტოსადგურების რეფორმის განხორციელებას გეგმავს. Კერძოდ, როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, 2025 წლის მაისამდე ქვეყანაში პირველი, მეორე და მესამე კლასის თანამედროვე ტიპის ავტოსადგურები მოეწყობა. მისივე თქმით, რეფორმის პირველი ეტაპის მოთხოვნები, რაც სატრანსპორტო საშუალებების უსაფრთხო ნორმებთან შესაბამისობას მოიცავს, გადამზიდავებმა 2024 წლის თებერვლამდე უნდა დააკმაყოფილონ.
საქართველოს მთავრობა ავტოსადგურების რეფორმის განხორციელებას გეგმავს. Კერძოდ, როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, 2025 წლის მაისამდე ქვეყანაში პირველი, მეორე და მესამე კლასის თანამედროვე ტიპის ავტოსადგურები მოეწყობა. მისივე თქმით, რეფორმის პირველი ეტაპის მოთხოვნები, რაც სატრანსპორტო საშუალებების უსაფრთხო ნორმებთან შესაბამისობას მოიცავს, გადამზიდავებმა 2024 წლის თებერვლამდე უნდა დააკმაყოფილონ. Министрис განცხადებით ამასთან რეფორმის ფარგლებში ავტოსადგურების სერტიფიცირებას დაექვემდებარება, რომლის ჩატარების წესაც საქართველოს მთავრობა განსაზღვრავს. ლევან დავითაშვილის განცხადებით ავტოსადგურების რეფორმა დღეს საქართველოს მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა და საავტომობილო ტრანსპორტის შესახებ საქართველოს კანონში შესატანი ცვლილებები საქართველოს პარლამენტს გადაეგზავნა. Гаремос дачуса да соплис меурнеобис министрис Отар Шамугиас განცხადებით, საქართველოს მთავრობამ მაღალმთიან დასახლებებში სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამის ამოქმედებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო. Მისი თქმით, პროგრამის მიზანია, რომ მაღალმთიან დასახლებებში, სადაც ეკონომიკური აქტივობა შედარებით დაბალია, კერძო სექტორის განვითარებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ხელი შეუწყონ. Როგორც Шамугиам განმარტა, აღნიშნულ პროგრამაზე სავარაუდოდ ივნისის მეორე ნახევრიდან განცხადების მიღება დაიწყება. Რაც შეეხება ბიუჯეტს, ამ ეტაპზე პროგრამის ბიუჯეტი განსაზღვრულია 5 მილიონი ლარის ოდენობით. Სოფლის განვითარების სააგენტო უახლოეს პერიოდში შესაბამის პროცედურებს დაამტკიცებს და სავარაუდოდ ივნისის მეორე ნახევრიდან ჩვენ ამ პროგრამაზე უკვე განცხადებების მიღებას დავიწყებთ. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Туркетис умаглеси საარჩევნო საბჭოს ხელმძღვანელის განცხადებით რეჯეპ თაიპ ერდოღანმა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გაიმარჯვა და იგი ხელახლა აირჩიეს თურქეთის პრეზიდენტად. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი რეჯეპ თაიპ ერდოღანს თურქეთის საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას ულოცავს. ბულოცავ რეჯეპ თაიპ ერდოღანს ხელახლა არჩევას მოუწმელად ველი, რომ გავაგრძელებთ ერთობლივ მუშაობას, როგორც ნატოს მოკავშირეები ორმხრივ საკითხებსა და საერთო გლობალურ გამოწვევებზე, დაწერა ბაიდენმა ტვიტერზე. Украинის კიევის, ხარკოვის და ჩერნიგოვის ოლქებში საჰაერო განგაში გამოცხადდა. Ინფორმაციას უკრაინული მედია აუცილებს. მათივე ინფორმაციით საჰაერო განგაში გამოცხადდა და დედაქალაქ კიევში, სადაც რამდენიმე აფეთქების ხმა გაისმა. შეგახსენებთ, საჰაერო განგაში დილით უკრაინის მთელ ტერიტორიაზე გამოცხადდა. რუსულმა ძალებმა ქვეყნის ტერიტორიას დრონებისა და რაკეტების გამოყენებით დაარტყეს. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები საჰაერო ძალებმა 37 ფრთოსანი რაკეტა და 29 ირანული ეგრეთ წოდებული კამიკაძე დრონი განადგურეს. Украинის შეიარაღებული ძალების სახმელეთო ჯარების მეთაური ალექსანდრე სირსკი ლიმანის მიმართულებით უკრაინელი სამხედროების პოზიციებზე იმყოფებოდა. ინფორმაციას უკრაინული მედია აუცილებს. სირსკის განცხადებით ის იმ ქვედანაყოფების მეთაურებს შეხვდა, რომლებიც ახლა ყველაზე ცხელ წერტილებში ასრულებენ დავალებებს. ჩვენ ერთობლივად განვიხილეთ მოვლენების განვითარების შესაძლო სცენარები და ფრონტზე არსებული ვითარება. აღნიშნე, რომ მალე მოვა დრო, როცა გადავალთ აქტიურ შეტევით მოქმედებებზე და განუსაზღვრეთ კონკრეტული ამოცანები მათთვის მოსამზადებლად. Ჩრდილოეთ კორეის მიერ თანამგზავრის გაშვებასთან დაკავშირებით იაპონიამ ბალისტიკური რაკეტები მზადყოფნაში მოიყვანა. იაპონიის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით ისინი მზად არიან ჩამოაგდონ ნებისმიერი ჭურვი, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებას საფრთხე შეუქმნის. იაპონიის პრემიერ-მინისტრმა ფუმიო კიშიდამ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ჩრდილოეთ კორეის მხრიდან ნებისმიერი რაკეტის გაშვება გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციების სერიოზული დარღვევა იქნება. ცოტა ხნის წინ ჩრდილოეთ კორეის სამთავრობო მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ოფიციალურმა ფხენიან სამხედრო საჯაშუშო თანამგზავრზე მუშაობა დაასრულა და მისი გაშვება 31 მაისიდან 11 ივნისამდე მოხდება. კორეელი ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ თანამგზავრი არის სათვალთვალო ტექნოლოგიური პროგრამის ნაწილი, რომლებიც მიზნად ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას ისახავს. Ახლა კი გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. Აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი, რაც შეეხება ცალკეულ ქალაქებს. სოხუმსა და ზუგდიდში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია ნავარაუდევი, ჰაერის ტემპერატურა შესაბამისად 24 და 28 გრადუსი იქნება. ნაწილობრივ მზიანი ამინდია მოსალოდნელი, ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 26 გრადუსამდე დათბება. ნაწილობრივ ღრუბლიანი ამინდი იქნება ბათუმში, ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში 23 გრადუს მიაღწევს. ქუთაისში ნაწილობრივ მზიან ამინდს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში 28 გრადუსამდე დათბება. მზიანი ამინდია მოსალოდნელი ბაკურიანში, ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე აიწევს. ფოჩი უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე დათბება. რაც შეეხება ჩვენ ზედაქალაქს თბილისში, უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა 25 გრადუსამდე აიწევს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.